ჩემი შოუს გახსნისას ბუდაპეშტში თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში ტელევიზიის პროგრამის წამყვანმა მთხოვა. თუ შეიძლება, გითხარით ყველაზე მთავარი თქვენი შოუს შესახებ. დრო 3 წუთი გაქვთ. Show's concepts დამუშავებას დაახლოებით 6 თვე მოვანდო. Მეაშენებას 2 კვირა. 3 წუთში ეს ყველაფერი კამერის წინ სასწაული და წარმოუდგენელია. Მე ყოველთვის ვამბობ, არას როდესაც მოკლე პასუხებს მთხოვენ. მოკლე პასუხებს არ მოგთხოვთ. ღირებას გაძლევთ, რომ მოკლე პასუხებს. მოკლე პასუხებს არ მოგთხოვთ. Მე მაყურებელს ვეტყვი, რომ 23 წლიანი პაუზის შემდეგ საქართველოში იმყოფება და საზოგადოების წინაშე წარდგება თანამედროვე მხატვარი და მოაზროვნე გია ეძგვერაძე, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამისთვის. ნატაშა ლომოური, ასევე მწერალთა სახლის ხელმძღვანელი არის დღეს ჩვენი სტუმარი. ორივეს დიდ მადლობას გიხდით და გადავალთ ახლა შეკითხვებზე, რომელიც დღევანდელ საღამოს ეძღვნება პირველ რიგში. მადლობა თქვენს მოწვევისთვის. პრინციპში ხო, დროში შეზღუდულები ვართ, მაგრამ მე მგონი გვაქვს საკმარისი დრო იმისთვის, რომ მაინც ვრცელად და საინტერესო იმ ყველაფრის შესახებ, რაც ჩვენ და რა თქმა უნდა მაყურებელს აინტერესებს. 23 წლიანი პაუზა, ხო? და ახლა გადაწყვეტეთ, რატომ მაინც და მაინც ახლა, აი რა გახდა ის გარდამტეხი, როდესაც თქვენ თქვენს ტვინში თქვით, აი მე უნდა ჩავიდე საქართველოში. და რატომ აირჩიეთ შეხვედრის ეს ფორმა? ანუ მე მაყურებელს მინდა ვუთხრა, რომ ეს არ იქნება ნახატების გამოფენა, ეს არ იქნება პერფორმანსი, ეს იქნება შეხვედრა თბილისელებთან, ხომ? საქართველოს მოქალაქეებთან. და ლექციის ფორმა. მე ამირჩიეს, მე არ ამირჩევია, დამპატიჟეს და რაღაც ისე აეწყო ძალიან საინტერესოდ, რაც მე იცით რა არის, Facebook-ზე არ მქონდა არასოდეს, არის ჩემი საიტი გახსნილი და ჩვენ ესეც შევამჩნიეთ სხვათა შორის, რომ ბოლო დროს გახსნილი. ხო, მე ჩემს შულს უყურებდი და გარშემო ყველას და ხა დასავლეთში აკაურობა ეს სხვადასხვა Facebook-ია, ამას ვერ შეადრეთ ერთმანეთს და იქ რაღაც პატარა ჭორეობის დონეზე ხდება და რაღაც რეკლამებს უგზავნიან ერთმანეთს და არაფერი საინტერესო არ არის და მე პრინციპში რაღაც ვიბეჭდებოდი აქტიურად აქ ჟურნალებში და ერთგან ძალიან საინტერესო კომენტარი იყო და მინდოდა რაღაცნაირად გამეცა პასუხი, მაგრამ ვიცოდი რომ არ წაიკითხავს ის ადამიანი ამ კომენტარს და მე ესე ჩემი შვილის მეგობარს ვიჩვენე რომ Facebook-ი გამიხსენი, იქიდან უპასუხებ მეთქი და გამიხსნა. ხო და რომ გამიხსნა, მე ჩავხედე და დაახერე რაღაც ქართული Facebook-ი ძალიან საინტერესოა, რომ რაღაცა უფრო საინტერესოა, ვიდრე დასახული. ყველაფერს გაიგებ. იმდენი, არა, ისეთი გულით წერენ და ისე მიახევენ ყველაფერს და რაღაც ეს ის არა აქვს, ხო, ეს cool და რაღაც დახეულობა უკან და რაღაცა, რაღაც ძალიან საინტერესოა. მე ჩავე ერთი ორი კომენტარი მე დავწერე, ნახე რომ ძალიან ისე გამომეხმაურა. ძოლის ველია ფაქტობრივად, ყველა თავისებს. რაღაცნაირად აეწყო და მე აი ესე მომძებნეს მე Facebook-ით და რა ვიცი, აი და პატეჟეს და რაღაც მანამდე ბევრი იყო ლაპარაკი რომ რაღაც უნდათ ლექციებით მოწვევა, მაგრამ რაღაც კულტურის სამინისტროშიც იქაც ახეთ და მე ითვლებოდა რა ქვია სიტყვას როგორ არის აბა რომელი არამიზნობრივი ხარჯვა არ იყოს ხო და მოკლედ აი ესეთი რაღა და აღარ ჩამოდიოდა ეხა აი მიზნობრივი გამოდგა და გამოდგა მიზნობრივი ნატაშა და დღეს საღამოს 7 საათზე ზოგადად ძალიან გვანებიურებს სხვადასხვა საინტერესო საღამოებით, მაგრამ მე მგონი ეს მაინც ისეთია მასშტაბური და გამონაკლისი. სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები გვაქვს სულ. ეხლა ჩვენ გვაქვს ეს ციკლი დიდი ხანი დავიწყეთ გახსნის დღიდან, მე ფაქტიურად საუბრები ხელოვნებაზე ყავდა სხვადასხვა ტიპის მხატვრები, ხელოვნებაცოდნეები, ეს ციკლი გრძელდება და მიხარია, რომ რაღაცა ჩვენი ინიციატივით მოხდა ბატონ გიას დაპატიჟება, ამან გამოიწვია ესეთი დიდი ამბავი, რომ შემდეგ ხა არის იგეგმება აი ამ კვირაში, ერთ კვირაში ლექცია აკადემიაში, სავარაუდოდ ალბათ ხელოვნების მუზეუმში. საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოვიდა ინიციატივით, რომ შეახვედროს ბატონგი აქ მცხოვრებ დიპლომატებსაც, წაიკითხავს კი ლექციებს თანამედროვე ხელოვნებაზე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში კულტურის სამინისტრო ძალიან დაგვეხმარა, ანუ ბატონგიას ჩამოსვლა მათი დახმარებითაც მოხდა და რა ვიცი, ეს იქნება დღეს მხოლოდ ლექცია, როგორც აღნიშნეთ, და მაგრამ მე მგონი ისეთი ლექცია რაღაცა განსაკუთრებული. და ხვალ მოყვება მას გამოფენა, ხო? იცით არის, დღეს იქნება ბატონგიას ლექცია და რაღაცა პრეზენტაცია ახლავს თავისი. ხვალ შუადღისას გაიხსნება გამოფენა, რომელსაც უბრალოდ კურატორობს ბატონგია, ეს იქნება თანამედროვე ახალგაზრდა მხატვრების გამოფენა. იმდენად მოწყვეტილი ვარ ჩვენ, თანამედროვე ტიპის ლექცია იქნება ხელოვნებაზე თუ გამოფენა, მე მგონი ძალიან საინტერესო უნდა იყოს. რაღაც თანამედროვე ახალგაზრდა მხატვრებზე დავიწყეთ საუბარი, საინტერესო ასევე თქვენი დამოკიდებულება, აი როგორ აფასებთ ახალგაზრდა ქართველი მხატვრების შემოქმედებას. მოდის ესეთი ნიჭიერი თაობა. ეგეთი რა, მე არ ვიცოდი პრინციპში, იმიტომ რომ შეუმთავრდეს ლექცია, მითხეს რომ ეგებ რაღაც კიდე გავაკეთო დამატებითო, ესე იგი და მითხეს ეგებ გამოფენაო და იქიდან ხოლმე ჩამოვიტანდი რაღაც ისე რომ გამოფენა გაკეთებულიყო.
ნახატებს ხარ ჩემოვიდა რაღაც ციგლის ქვეშ და ამიტომ ვიფიქრე რომ აი ახალგაზრდა მხატვრებმა გააკეთა. მე ნატანებიერიძე არის და მიშა ხუნდაძე ჩემ მეგობრები აქაური და მათ უთხარი მე თან მოდი თქვენ გააკეთეთ რაღაც გამომიგზავნეთ და მე შევხედავ რას რა გინდათ რაღაც და გამომიგზავნეს ეს JPEG-ები ბევრი სხვა სხვა ახალგაზრდა მხატვრებს და უცხო ნუ კარგი სიურპრიზი იყო იმიტომ რომ ძალიან კარგები არიან და რაღაც ისეთი რაღაც გახსნილი გონები და პრობლემაც იგრძნობა რომ რაღაც გზავნილიც აქვთ ისე არ არის ფორმალურად მუშაობდნენ მარტო და საინტერესო იყო ძალიან რაც ნუ ექსპერიენსი კარგი იყო რაც ჰქონდა ამასთან მე რაღაც შეარჩიეს იმათმაც მეც და ესეთი კამერული გამოფენები რომ რთული ძალიან რთული სივრცეა გამოსაფენად იმიტომ რომ ნუ რაღაც ძველი შენობა და ვერებს ვერ დააჭედებ ამ ძალიან შეზღუდული ხარ და ესეთი კამერული გამოფენა მაგრამ მე მგონი ძალიან საინტერესო თავისი პრინციპით. ორი რაღაცა არის, ესე იგი, ან რა შევატყვე, ეგრევე რომ არის, ესე იგი, ან მუშაობენ რაღაც ტრანსცენდენტულ სივრცეზე, ან მუშაობენ შინაგან სივრცეზე. აი სოციუმი არ არის შიგნით, აი სოციუმზე არ მუშაობენ. ეს ძალიან მომეწონა, იმიტომ მე მგონა რომ პირიქით იქნებოდა, იქნებოდა მარტო სოციალური პრობლემატიკა და შინაგანი და ეს ტრანსცენდენცია არა და პირიქით გამოდგა და ეგ ძალიან მომეწონა და რასაც მე გადაწყვეტილი. ჩვენ წინა კვირას შევეხეთ სამხატვრო აკადემიის თემას. მოწვეული ყავდა ყოფილი და ახლანდელი სტუდენტები და ვისაუბრეთ როგორც ფიზიკურ, ასევე ეს მორალურ და ესეთ ფუნდამენტურ ღვევაზე ამ დაწესებულების, ამ სასწავლო დაწესებულების. ხომ არ მისულ ხარ თან, ხომ არ აპირებთ მისვლას, ხომ არ იცით რა ხდება სამხატვრო აკადემიაში ახლა? აი სუ ნუ რაღაც აი ვიღაც სტუდენტები არიან სუ კონტაქტში ჩემთან, ხო, რაღაც იმეილებით, იმდა ინტერესებს და აზრი მიგზავნიან ხოლმე რაღაცებს და ამ ხრივ და ნუ აი ჩემი ახლობელი ხალხიც იქ მუსწავლობენ, მუშაობენ, მიშა, ნატა და ამიტომ მაგ რაღაც კონტაქტი შედარებით ვიცი, მე საიტებიდან ვიცნობ ხოლმე რასაკეთებენ სტუდენტები. ეხლა ამ წუთში დიდი პრობლემაა რასაკვირველი, იმიტომ რომ გარდატეხის მომენტშია თვითონ აკადემია, იმიტომ რომ ერთი კულტურული კონსტრუქტი დაინგრა, რომელიც ითხოვდა გარკვეულ ნიშნებს, ესე იგი ვიზუალურს, ხო, და აგებული იყო და კარგად მუშაობდა ძალიან ეს მხატვრები, რომ ყავდა უჩა ჯაფარიძე, ესენი კარგი მხატვრები იყვნენ თავიან კულტურულ კონტექსტში, რასაც აკეთებდნენ. იქ იყვნენ ძლიერი მხატვრები, მაგრამ ეს დაინგრა ყველაფერი და ეხლა სულ ახალი რაღაც უნდა მოვიდეს იმ გაგებით, რომ თვითონ საზოგადოებას უნდა გაუჩნდეს შეკვეთა, ახალი შეკვეთა და ეს ახალი შეკვეთა არ არის და ამიტომ აკადემიამ არ იცის რაზე იმუშაოს, აი როგორი მხატვარი გაზარდოს. ეს არის სტუმრები, იმასაც ამბობდნენ რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ის არის რომ აკადემიაში არის თანამედროვე მოაზროვნე ლექტორების დეფიციტი. თქვენ ხომ არ აპირებთ ჩამოსვლას? ან თხოვნა რომ იყოს შემოთავაზება, აი კითხავდით თუ არა ლექციებს დაბრუნდებოდით თუ არა? ცოტა ძნელი ბევრჯერ იყო მაგაზე ლაპარაკი, ესე იგი უკვე აი ეს მესამეთ ხდებოდა, უკვე ჯერ იყო რექტორობაზე ერთხელ, მერე მეორეთ ლაპარაკი, კიდე სულ არის მაგაზე ლაპარაკი, მაგრამ ну ბევრი სირთულეებია, იმიტომ რომ ჯერ ისერთი იცით აი თუ ეგეთ რაღაცას გადაწყვიტა, უნდა წამდეთ შენი, იმიტომ რომ ხალხი უნდა წამოყვეს, უნდა დაიწყოს სულ სხვა მოძრაობა. ამიტომ ამას ყველაფერს ჭირდება, ну ჯერ უნდა გაგიცნონ, ჯერ უნდა გნახონ, ჯერ უნდა დაიჯერონ, რომ შენ მოგაქ რაღაც პროგრესული იდეა, ნამდვილად ახალი, ნამდვილად ისეთი რაც ღირებულია. რო არის გზავნილი ნამდვილი. თუ ეს მოხდა და ხალხი აყვა, მაშინ გააკეთებს. მე მგონი სტუდენტები ამ ახალი მოძრაობისთვის მზად არიან. ანუ ვისთვის? სტუდენტები. ეხლა რომლებიც სწავლობენ სამხატვრო აკადემიაში ძალიან მონდომებულები არიან რომ რაღაცა თანამედროვე ხელოვნებას ეზიარონ. ხო, სტუდენტებიც ამას ამბობენ რომ რეალურად ის ცოდნა რომელსაც ჩვენ გვაძლევს სამხატვრო აკადემია დროში აცდენილია, აი ასე აფასებენ. არა, უბრალოდ დროში არ არსებობს ეხლა რაც ხდება, იმიტომ ეს ამაზე შეკვეთა არავის არა აქვს. ესე იგი მაგ რაც ეხლა ისწავლება ამაზე შეკვეთა არ არსებობს. საზოგადოებას არა აქვს შეკვეთა. დასავლეთში არის ძალიან ზუსტად გაფორმებული, ესე იგი საზოგადოება იცის, ესე იგი რა უნდათ და აბსოლუტურად გამართული იქ არ არის ეგეთი კითხვა, როგორი უნდა იყოს აკადემია. აქ ეს სწორი კითხვა, როგორი უნდა იყოს აკადემია. და იქ ეს არ არსებობს, იმიტომ რომ ეს შინაგნად იციან, მაგათი კულტურაა და მისულები არიან იმ დონეზე და იციან რას ითხოვენ თანამედროვე ხელოვნებისგან. და ჩვენ არ ვიცით რას ვითხოვთ თანამედროვე ხელოვნებაში, რას ემსახურება ის არ ვიცით. სხვათაშორის ერთ-ერთ თქვენს ინტერვიუში ბლოგში ამოვიკითხე და მაყურებელსაც წავუკითხავ ახლა, ხელოვნება არის ვალდებულების სრული არ ქონის მტკიცების სპეციფიკური სახე აყვანილი პრინციპში და მიზნად ქცეული. ხელოვნება არ ემსახურება არც კაცობრიობას, არც თავის თავს. რას ემსახურება მაშინ ხელოვნება? ხელოვნება ემსახურება აი რასაც ჩვენ ვეძახი ტოტალურ თავისუფლებას, რომელიც არის ტრანსგრესია. ესე იგი რაღაც ცნობიერების ისეთ ფორმას, რომელიც გადადის ადამიანის იქით მიღმა. აი როგორც მაგალ ნიჩე იძახდა, რომ აი ადამიანი არის ხიდი. ეს ადამიანი არ არის ის ადგილი, სადაც უნდა გაჩერდე და ადგილი იპოვო საცხოვრებელი, უნდა გადახვიდე. ამ გადასვლას, რასაც ეძახდა ნიჩე, ზე ადამიანისკენ, ხო? აი
ემსახურება თანამედროვე ხელოვნება და ეს მოხსნილი არის აი ეს ვალდებულები, რასაც ქვია ადამიანს, ანუ შენ სხვაგან მუშაობ, სხვა სივრცისკენ მიისწრაფე, სადაც არ არის ეგეთი ვალდებულებები. ამას ქვია ეს ტრანსგრესიულობა. მე მინდა რომ თქვენს პროექტებზე ვისაუბროთ ცოტა დეტალურად, თან ჩვენ ვიდეო მასალაც გვაქვს და გაგვიხალისებს, ასე ვთქვათ, ეთერს და უფრო მრავალფეროვანს გახდის. მოყურებელს ნახავს. თქვენი პროექტი პატარძალი, რომელზეც საქართველოსიც ბევრს საუბრობენ, მაგრამ რატო ვიღაც მე მრჩება შედაბეჭდილება, რომ ჩვენ ცოტა ზედაპირულად ვაფასებდით და აი დასავლებში უფრო ფუნდამენტურად იქნა ეს პროექტი გაგებული თვითონ. როდესაც პატარძლის მნიშვნელობას ვკითხულობდი, რა თქმა უნდა, გავძრებოდი გოშინ ინტერნეტში და რაღაცეები წავიკითხე. სიმართლე გითხრათ, ასეთ პატარძალზე არასდროს მიფიქრია და ჩემს ფანტაზიაში ასეთი პატარძალის ნიმუში არ არის. მაინც ვინ არის, ხო? მაინც ვინ არის ეს პატარძალი? აი მე მოგიყვებით სიტუაციას. მოგვიყვებით. ესე იგი, ბუდაპეშტში მქონდა გამოფენა პატარძლის. პირველი იქ იყო, პირველი გამოფენა დიდი ხნის წინ. და იყო ესეთი ვიდეო შოუ. ეხლა მივიდივართ ეთერში, ვარ? ეხლა ეთერში ვარ, დიახ. ესე იგი ვიდეო შოუ იყო. ესეთი სამ ეკრანზე მიდიოდა ეს ვიდეო შოუ და ავაშენე პატარა კაბინეტი. ესე კიდე დამატებითად. სადაც აი ამ თეთრ პატარა ოთახში ეკიდა, ესე იგი აი ეს ჩემი კაბა, აი ეს პატარძლის და იყო დამონტაჟებული კამერა. და ეწერა რომ თქვენ შეგიძლიათ ეს კაბა აიღოთ ყველა ნაყურებას, ვისაც გინათ კამერის წინ რაც გინათ გააკეთოთ ამ კაბით. შეგიძლიათ ჩაიცვათ რა, ესე იგი და მე ესე იგი ამ სამი თვის განმავლობაში იყო, ნუ აი სამი თვე იყო შოუ და სამი თვის განმავლობაში დაგროვდა რაღაც წარმოუდგენელი მასალა, ესე იგი ხალხი რასაკეთებდა ამ კაბით. და რასაკეთებდა კამერის წინ აი ამ კაბით. ყველაზე საინტერესო რა იყო? არ ვიცი, ბევრია, იმიტომ რომ ნუ რა ვიცი, ახალგაზრდები რეებს არაკეთებდნენ, რა ვიცი, რაღაც იტიტლებდნენ, თავზით ფრანდნენ, ამაშობდნენ, რა მილიონერი რა, მაგრამ ყველაზე საინტერესო იყო ერთი არის ესეთი, შედის აი ძალიან ესეთი მოსული კაცი, აი რაღაც დიდი ღიპით და რამე ეგეთი კაცი და ესე იყურება, შეხედავს ამ კაბას, ესე მივა და ხელს მოკიდებს ესე და რაღაც მე შეცბუნებული გადის, მე კიდე შემოდის, აი რაღაც დაგიპნოზებული, მე იღებს ამ კაბას და იზომებს ამ იმას, ესე დგას ამ კამერასთან, უყურებს და მე იწებს ჩაცმას ამ კაბის და ესე იგი ნორმალური ადამიანის კი რაღაც გიჟი და რაღაც ხო და აი ცდილობს რომ როგორმე მოირგოს ეს კაბა. ხო და აი ეს ძალიან სიმპტომატურია, ესე აი რატომ უნდა აი ამ კაც აი ამ კაბის ჩაცმა, გესმით? და ესე ეს არის რაღაც ისეთი აქცია, რომელიც ყოველგვარ ლოგიკას გადადის, რომელიც ყოველგვარი რაღაც ჩვენი აი ნორმალური გაგებით რაც არის, ხო? წესი ქცევის, იმის მიღმა გადის, ხო? და ეს ყველას გვინდა ჩვენ. ჩვენ ყველას გვინდა ერთ დღეს ეს კონდეს რა და მე ვაძლი მაგის საშუალებას იმ მომენტში, აი ვიდრე კამერის წინ თან შენ ხდები public figure, ხო? ესე პუბლიკისთვის. ხო და აი ამის მომენტი ჩდება და ეს უხარია და ეს დიდ რაღაცას ანიჭებს, რომ თავის პატარა ადამიანობას გადადის რაღაც სხვა სფეროში ხდება, სულ სხვა სივრცეში ხდება. მაგრამ თვითონ პატარძლის იდეა არის ის, რომ პატარძალი არის ტრანზიტული არსება. ესე იგი, ძველ ოჯახს აღარ ეკუთვნის, მაგრამ ახალი ოჯახი ჯერ არ აქვს შექმნილი. არის შუაში, ესე იგი, ნაპრალში იმყოფება, ხო? ესე იგი, სოციალურად ნაპრალში არის. ხო და ეს ნაპრალური მდგომარეობა არის თანამედროვე ხელოვნების ყველაზე მნიშვნელოვანი. ესე იგი, შენ ძველ სტრუქტურებს უნდა ებრძოდე, მაგრამ ახალიც არ უნდა აიღო, როგორც აღარ უნდა ჩაჯდეს, როგორც ბუდეში. ესე იგი, სულ უნდა იყო ამ ტრანზიტულ მდგომარეობაში. თანამედროვე მხატვარი არის ეგ, ტრანზიტული მდგომარეობა. ჩვენ შიგნით ჯგუფში, დასავლეთში ესე იგი მაგას ვეძახით gapings. ესე იგი ყოველთვის იყო აი ამ ნაპრალის მდგომარეობაში, არაფერი არ მიიღო ისეთ სტრუქტურად, რომელშიც შენ შეხვალ და იქ დაიწყებ ცხოვრებას. როგორც ნუ მაცხოვარი რომ ამბობდა, რომ არ უნდა გაიკეთო ბუდე, არ უნდა. აი ეგეთი მდგომარეობა და ეს თანამედროვე მხატვრობისთვის არის აი ნორმა მდგომარეობის, ხო? ამიტომ მე გამოვიტანე პატარძალი, როგორც აი ესეთი მდგომარეობა, რომელიც ყოველთვის ნაპრალშია, ჯერ არსად არ არის, არც ძველ ოჯახში არ არის, უკვე გაუქმებულია ძველი სტრუქტურები და ახალი შექმნილი არ არის. ხო, ახალი სისტემის ნაწილიც არ ხარ, ესე იგი. ჯერ კიდე არ ხარ, ხო, აი. მე ხა უსმენ ბატონ გიას და ზუსტად ხვდები დღეს რა საინტერესო საღამო ელოდებათ იგნისულ ადამიანებს დიდი სიამოვნებით მოვალთ. ნატაშა, მე მაინტერესებს რატომ კერა რისი თქმა გინდა შენი აზრით რა აკლია საზოგადოებას რასაც დღეს ეტყვის ბატონი გია? ისიც რა ის ალბომ დასვა კითხა რომ რა პატარძალი ესე კარგად თქვა არ გაშუქდა აქ. მე მგონი მთავარი პრობლემა არის რომ ჩვენ რაღაცების მაინც გვეშინია, ხო? აი დაინტერესება არის. არა, დაინტერესება არის, მაგრამ არის რაღაცა ჩარჩოები, რის გამოც რაღაცა სუ შეზღუდულები ვართ და აი მგონია რომ არის ხალხი, ვისაც დღეს ბატონ გიას ლექციისაც შეეშინდება, ხვალინდელი გამოფენისაც შეეშინდება და რაღაცა მე მგონი რომ ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ
ეს ცოტა სხვა კუთხე წარმოვაჩინო. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო იქნება. ნახოთ რა გაგრძელება მოყვება. შიშის რა მოგახსენებთ? მაგრამ დიდი ინტერესი რო არის, ჩემში რო გაიღეთ ეს ფაქტი. მარტო ინტერესი არ არის, მაგრამ ნუ ამიტომ ვინ მგონია რომ გამოფენისთვისაც, აი ვიცი, როგორც ვიცი ბატონ გიზას გამოფენაზეც არის ლაპარაკი. იმედია რომ ეს რაღაცა ეს კვირა შეხვედრების მთელი ციკლი ჩაუყრის იმას საფუძველს, რომ რაღაცნაირად მართა თქვენ გამოფენეს. ნახვის საშუალება მოგვეცემა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ, რომ ესეთი საინტერესო საღამოებით გვანებივრებთ და დიდი მადლობა თქვენ. დღეს საღამო შვიცაზე წერალთა სახლში შეხვედრა გია ეძგვერაძის და დიდი მადლობა სტუდიაში მოგწანებისთვის. დრო რომ გქონდეს ძალიან ბევრ თემაზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეკითხვა გამეჩნდა მართლა, როდესაც თქვენს შემოქმედებას ვეცნობდი ინტერნეტ სივრცეში. აუცილებლად ძალიან დიდი მადლობა, რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით.